1799 წელს ბრიტანეთის ქუჩებში ღარიბი ქალები იპარავდნენ მხოლოდ იმიტომ, რომ გადაერჩინათ შვილები, რომ შიმშილით არ დახოცილიყვნენ. სასამართლოები კი არ განასხვავებდნენ მათგან მკვლელებს. ბრალი ყველას ერთნაირად ედებოდა და ერთნაირად ისჯებოდნენ. გადასახლებით შორეულ მიწაზე, რომელსაც მაშინ ავსტრალია ერქვა. ამ ქალებს სამუდამოდ აცილებდნენ სამშობლოს. თითქოს მათ სიცოცხლეს ფასი არ ჰქონდა. ასე შეავსეს გემის სახელად ლეიდი ჯულიანა, ერთი შეხედვით ჩვეულებრივი ხომალდი, მაგრამ სინამდვილეში ცოცხალი ციხე, რომელზეც 226 ქალი ჩასვეს. ისინი სხვადასხვა დანაშაულისთვის იყვნენ მსჯავრდებულნი. ზოგი ქურდობისთვის, ზოგი მეძაობისთვის, ზოგი კი უბრალოდ იმიტომ, რომ გაჭირვება მაიძულა გადაელახა კანონის ზღვარი. მათ არც კი კითხეს უნდოდათ თუ არა გემზე ასვლამ. წაიყვანეს ძალის გამოყენებით, ჩასვეს გალიაში და გაუშვეს ოკეანეში, შორეულ და უცნობ გზაზე, სადაც ვერავინ დაარწმუნებდა მათ, რომ ცოცხლები ჩავიდოდნენ დანიშნულების ადგილამდე. ლეიდი ჯულიანას ბორტზე პირველივე დღიდან დაიწყო ძალადობა. მეზღვაურებმა ისინი ნივთებად ჩათვალეს. არავინ იყო იქ, ვინც დაიცავდა ამ ქალებს. მათი ხმა ქარში იკარგებოდა. ღამღამობით ყრუდის მოდა ტირილი. შიში, სირცხვილ და უძილობა კი ერთმანეთში ირეოდა. გზად, რომელიც თითქმის 1 წელი გრძელდებოდა, ბევრი ქალი დაორსულდა. ზოგჯერ ეს ნებაყოფლობით ხდებოდა, მაგრამ ყველაზე ხშირად იძულებით. იმ დროს ორსულობა მორალის საზომად არ ითვლებოდა, არ ჩენს სხეულს ეკუთვნოდი და არც მომავალს. გემზე დაავადებები მძვინვარებდა, საკვები ყარდა, ჰაერი ჩახუთული იყო. ვერავინ გაექცა ტიპს, დიზენტერიას ან უბრალოდ ავიტამინოს. შესაბამისად, იქ მკურნალიც არავინ იყო. თუ ქალი ავადდებოდა, უბრალოდ ტოვებდნენ მის საწოლთან სათლს და ელოდებოდნენ მის ბოლოს. ბევრს ეგონა, რომ ეს გზა ჯოჯოხეთამდე მიდიოდა, მაგრამ ავსტრალიაში ჩასვლის შემდეგ მიხვდნენ, რომ ჯოჯოხეთი ჯერ კიდევ წინ იყო. პორტ ჯექსონში, კოლონიაში, სადაც მათ ელოდნენ, ყველა გაოგნდა. ხომალდიდან ჩამოსული ქალების უმეტესი ნაწილი ორსულად იყო. ლეიდი ჯულიანა კი ახლა უკვე სამგზავრო ხომალდი კი აღარ ჩანდა, არამედ ეს იყო გადაადგილებადი მონობის ქარხანა. ქალები, რომლებსაც უნდა ემუშავათ და სასჯელი მოეხადათ. რეალურად ისინი იქცნენ დედებად და ამით კიდევ უფრო დაუცველები გახდნენ. ზოგიერთ მათგანს მუშაობის იძულებით წაართვეს შვილები, ზოგი კი იძულებული გახდა დარჩენილიყო იმავე მამაკაცთან, ვინც მათზე გემზე ძალადობდა. ახლა უკვე ასეთი კაცები კანონიერ ქმრებად იწოდებოდნენ. ზოგმა დაიწყო ცხოვრება ნულიდან, ააშენა ქოხი, იშოვა მიწა და შექმნა ოჯახი, მაგრამ ეს ბედნიერი დასასრული მხოლოდ ერთეულებს ხვდათ. უმეტესობისთვის კოლონია დარჩა ადგილად, სადაც მათ არსებობასაც კი ეჭვის თვალით უყურებდნენ. ქალებს, რომლებიც ოდესღაც დედოფლის ქვეყნის მოქალაქეები იყვნენ, აქ უცხოებად თვლიდნენ. ამ ისტორიას ხშირად ჩუმად ტოვებდნენ. ბრიტანეთის ისტორიაში ეს ფურცელი დიდხანს იყო დაფარული, მაგრამ დღეს ვიცით, რომ ეს არ იყო უბრალოდ გემი და ესენი არ იყვნენ უბრალოდ პატიმრები. ეს იყო 226 ქალის ხმა, რომლებიც გადარჩენისთვის იბრძოდნენ სამყაროში, რომელიც მათგან ყველაფერს მოითხოვდა, რაც კი მათ ნებას ეწინააღმდეგებოდა. მათი ნაწილი ძალადობამ გატეხა, ნაწილმა გადარჩენა შეძლო, მაგრამ ყველა მათგანმა დაამახსოვრა მომავალ თაობებს თავი. ისინი იბრძოდნენ გადარჩენისთვის და მათი ამბავი ჩვენთვის რჩება გაფრთხილებად, რომ სადაც არ უნდა ვიყოთ და რა დროშის ქვეშაც არ უნდა ვიცხოვროთ, არასდროს უნდა მივცეთ უფლება სამყაროს, რომ სამართლიანობის სახელით კიდევ ერთხელ დააშინოს, დაადანაშაულოს და გაანადგუროს სუსტი. დღევანდელი ჩვენი ვიდეოც დასასრულს მივახლოვდა. თუ კი მოგეწონა ეს საინტერესო ისტორია, აუცილებლად გაუზიარეის მეგობრებს სოციალურ ქსელებში. დროებით.